array ქართულად იგივე მასივები. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის პროგრამირებაში და ამ ვიდეოში განვიხილავთ JavaScript-ში რომელი მეთოდები გამოიყენება იმისათვის, რომ array-ებთან ვიმუშაოთ. პირველი მნიშვნელოვანი მეთოდი ეს არის map მეთოდი. გვაქვს მოცემული მასივი და ამ მასივზე გამოვიყენოთ ეს map მეთოდი. item-c არის ასეთი მასივის სახელი და წერტილი map-ი რო დავწეროთ, ეს უკვე ნიშნავს რომ maps ვიყენებთ, უბრალოდ ამ maps უნდა გადავცეთ ფუნქცია აქ შიგნით. ამ ფუნქციაში კი არგუმენტად შემოდის item-ი, ну შეგიძლიათ რამე სხვა დაარქვათ, მაგალითად a ან რაღაცა ნებისმიერი სიტყვა, უბრალოდ იცოდეთ რომ ეს item-ი არის აი ამ მასივში რაც არსებობს ის ცვლადები მნიშვნელობები. მაგალითად item ჯერ 500 იქნება, მერე 216 გახდება, მერე 11 გახდება და ასე შემდეგ. და მაგ map-მა უნდა დააბრუნოს, მაგალითად დააბრუნოს item გაბრალებული 2-ზე. და ეს შევინახოთ რამე ცვლადში რომ გამოვიტანოთ კონსოლობით. console.log result. და აი მოცემული არის მასივი, იგივე ზომისაა რაც ეს მასივი, უბრალოდ იგივე, ანუ ეს 500 ავიღეთ item-ი, გავუმრავლეთ 2-ზე, ჩავამატეთ მასივში, მერე გადავედით 216-ზე, გავუმრავლეთ 2-ზე, ჩავამატეთ აქ ახალ მასივში და ასე შემდეგ. ანუ map-ი აკეთებს ამას. Maps ასევე შემოდის დამატებით რამდენიმე არგუმენტი, ეს არის i და არის array, მაგალითად, ну, შეგვიძლია აქაც სხვა სახელები დავარქვათ, მაგრამ თანმიმდევრობას მნიშვნელობა აქვს. i არის ეს რამდენი iterაციას უნდა, მაგალითად, console-ი რო ნახოთ i და აი 0 1 2 3 4 5 8, სულ გვაქვს ასე ვთქვათ 9 მნიშვნელობები აქვს და მომდა 9 ჯერ 0-დან რადგან სიწყება, უბრალოდ იცოდეთ რომ 9 ჯერ მომდა, აი აქაც წერია რომ 9. და ეს array რომელიც შემოდის, ეს არის თვითონვე array, ანუ ეს ორიგინალი array, რომელიცაც მოქმედებთ. შეიძლება რამეში გამოგადგეთ და ამიტომაც იცოდეთ, რომ აი maps შემოდის რამოდენიმე მნიშვნელობა, არგუმენტი და რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ზოგადად კი maps-ის გამოყენება აი ასე ხდება, რაღაცა აქედან იღებთ ამას და მერე რაღაცა ლოგიკას უწერთ და იმ ლოგიკა მერე დაბრუნებული იქნება ახალი array. ესა maps-ის ძირითადი ლოგიკა. მეორე მეთოდი ეს არის forEach. forEach როგორ მუშაობს როგორც map-ი, მაგრამ არ აბრუნებს არაფერს. ანუ forEach დაბრუნება არ აქვს, უბრალოდ items-ი რო დავწეროთ აქ და forEach-ი და მაგალითად აქ forEach ზუსტად იგივე iterაციას აკეთებს, ზუსტად იგივეს არ აკეთებს, iterაციას აკეთებს მასივზე, მაგალითად აქ ისევ item-ი დავწეროთ და console.log-ი item-ი. და ხო, სათითაოდ ყველაფერი გადაუარა და გამოიტანა. სათითაოდ ყველაფერს თუ გინდა რომ მივწდეთ და უბრალოდ რომ გადაუაროთ სათითაოდ ყველას, მაგისთვის შეიძლება გამოიყენოთ forEach. forEach რეალურად კი არაფერს არ აბრუნებს, მაგალითად აქ რო შევინახოთ ისევ სიტყვაზე რამე წლად result. და აქ რეთანი რო გავაკეთოთ, რო განახოთ უბრალოდ result forEach-ი, ხო, არც აბრუნებს error-იც. result, error-ი სხვა რაღაცის გამო არის, მაგრამ item-ი აქვს. ხო, undefined, ანუ არ აბრუნებს forEach-ი არაფერს. ამიტომაც უბრალოდ forEach-ი საჭიროა იმისათვის, რომ აი რაღაცა პატარა იტერაცია მოხდეს ცვლადებზე, რომელიც არის array-ში შენახული. შემდეგი მეთოდი არის indexOf-ი. indexOf-ი აბრუნებს მნიშვნელობას, მაგალითად result-ი და რო დაწერთ items წერტილი indexOf, ოღონდ indexOf-ს არ ჭირდება ფუნქციის მიცემა არგუმენტად. ესე იგი, აქ არა აუცილებელი ფუნქცია რო დაწერთ, უბრალოდ indexOf-ი ეძებს, მაგალითად ვიცით, რომ აი 91 გვაქვს აქ ჩვენს array-ში და ვეუბნებით 91-ის indexOf-ი ინდექსი რაც არის, იგი დამიბრუნებ და აბრუნებს მართლაც იმ index, რო console.log-ი რო ვქნათ აქ result-ის, result ხო, აბრუნებს იმის index, რასაც მიუთითებთ, ანუ 91-ის index-ი მიუთითებთ და ამოგიგდო, მაგალითად სიტყვაზე 40-ის index რო ამოვიღოთ, 8 იქნება, კი ბატონო, ამოგიგდო 8. და indexOf-ი ძირითადად ამას აკეთებს, მარტივი არის ძალიან. indexOf-ის მსგავსი მეთოდი არის findIndex-ი. თითქმის იგივე არის, უბრალოდ findIndex-ი იღებს ფუნქციას უკვე. და ეს ფუნქცია უნდა გადავცეთ ამ ფუნქციას ლოგიკა. და რა არის ლოგიკა? ლოგიკა არის მაგალითად აქ item-ი შემოდის, რა თქმა უნდა და ეს დაგვიბრუნოს ისეთი item-ის ინდექსი, რომელიც მაგალითად მეტია 500-ზე. ესე იგი, ეს findIndex-ი დაგვიბრუნოს ისეთი index, რომელიც მეტია 500 და აი result-ი რო გამოვიტანოთ.
ხო, დააბრუნა 3. ესე იგი 574-ის ინდექსი დააბრუნა, იმიტომ რომ 0, 1, 2 და 3 რო დავეთვალოთ, ამის ინდექსი არის 3. და მაქედან გამომდინარე, ლოგიკიდან გამომდინარე, პირველს, რომელსაც ნახავს, იმას ის გამოაქვს. მაგალითად, ესენი ცოტა რო შევცვალოთ აქ, რო იყოს 5 და აქ ცოტა დავაპატარავოთ ესენი. ხო. და მაგალითად იყოს მეტია 200-ზე. ხო, პირველივე აი ეს ამოვაგდო რეალურად ესეც არის 200-ზე მეტი. მაგრამ პირველი რომელიც იპოვა ეს არის 216, 0, 1, ამის ინდექსი არის 1, მაქედან გამომდინარე ამის ინდექსი დააბრუნა. ამიტომაც ესე მუშაობს findIndex-ი და findIndex-ა ზოგადად ყველა მეთოდს, რომელსაც გადაეცემა ფუნქცია, ყველას აბსოლუტურად აქვს თავისი დამატებითი არგუმენტები, რომლებიც არის i-წეღან როგორც ნახეთ map-ზე და array. array-ს ასეთ შეგვიძლია დავწეროთ და ესეც. ეს იყო findIndex. ამ მეთოდის მსგავსი გვაქვს ერთი მეთოდი, რომელიც არის find-i. მოდი ასე უბრალოდ წავშალოთ, find-i იყოს უბრალოდ ზუსტად იგივე ლოგიკა იგივე არის, უბრალოდ რასაც აბრუნებს არის განსხვავებული. ის თუ აბრუნება და index, იმიტომ რომ findIndex-ი არის, ეს find-i აბრუნებს იმ ცვლადს, რომელიც შეესაბამება ლოგიკას. პირველ ცვლადს და არა სიტუაზე აბრუნებს იმ პირველ ცვლადს, რომელიც შეესაბამება ლოგიკას. ამიტომაც თუ findIndex-აც გაიგებთ, find-იც ძალიან მარტივი არის. კიდე გვაქვს ესეთი მეთოდი 3 და 3 მუშაობს თითქმის როგორც find-i, უბრალოდ 3 აბრუნებს ან truth, ან false. ესე იგი 3 აბრუნებს ისეთ truth, მაგალითად აქ array-ში ერთი მნიშვნელობა მაინც თუ არის მეტი 200-ზე, ხო, მაშინ დააბრუნე true და მართლაც ანუ ერთი მაინც არის 200-ზე მეტი, მაგალითად 216 მეტია 200-ზე და მაქედან გამომდინარე true-ს აბრუნებს. მაგრამ რო უთხრათ აქ 500-ზე მეტი თუ არის ერთი მაინც, აბრუნებს false. და ასე მუშაობს 3. მაგრამ 3-ის ასე რომ ვთქვათ, კიდე მსგავსი არის every. ეს every აკეთებს იმას, რომ თუ ყველა არის მეტი, ანუ ესეც მეტი უნდა იყოს, ესეც მეტი უნდა იყოს, ესეც მეტი უნდა იყოს 500-ზე, მაგშენ ან 200-ზე თუნდაც, რომ წაღან 3-ზე true დააბრუნა, ამ შემთხვევაში false დააბრუნებს, რადგანაც 2 არ არის 200-ზე მეტი, 216 კი არის, მაგრამ აი ყველა ცვლადი, რომელიც აქ მოთავსებული არის, სათითაოდ ყველა უნდა იყოს მეტი 200-ზე. სათითაოდ ყველა არ არის მეტი 200-ზე, აქედან გამომდინარე false არის, მაგრამ 0 რო დავწეროთ, სათითაოდ ყველა მეტი არის 0-ზე, აქედან გამომდინარე ეს არის true. კიდე ლოგიკურ მნიშვნელობას რომ აბრუნებს, ესეთი არის includes. და ეს includes არ ჭირდება ფუნქციის გადაცემა, აქ უბრალოდ შეგვიძლია მაგალითად 81 რო გვაქვს აქ თუ 81 არის, მაშინ დააბრუნეთ true და აბრუნებს true-ს. თუ მაგალითად 300 დავწერთ და 300 აქ არცად არ გვიწერია, დააბრუნებს false. და ხო, ძირითადად ასე მუშაობს ეს includes. Include-ის გარდა გვაქვს ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი მეთოდი, ეს არის filter მეთოდი, რომელიც ხშირად გამოიყენება და სახელიც ამბობს თვითონ რას აკეთებს ეს მეთოდი, ფილტრავს arrays და გიბრუნებთ ახალ arrays იმის მიხედვით თუ როგორ დავწეროთ ლოგიკა და იმ ლოგიკიდან გამომდინარე გაფილტრულ arrays გიბრუნებს. მაგალითად return item-ი, რომელიც მეტია 200-ზე, ან დააბრუნებს ახალ arrays და ჩასვამს ამ array-ში ისეთ item-ებს, რომლებიც მეტია 200-ზე. 216 ამ შემთხვევაში და 494. და ძალიან საჭირო და გამოსადეგი მეთოდი არის. და ბოლოს ასეთი მნიშვნელოვანი მეთოდი არის reduce, რომელიც დამწყებებს ზოგადად თუ უჭირთ, მაგრამ ძალიან კარგი მეთოდი არის, ამასაც ფუნქცია უნდა გადავსვეთ. ასე. და აქაც შემოდის item-ი, მაგრამ item-ამდე რაც მნიშვნელოვანი არის, შემოდის აკუმულატორი და ეს აკუმულატორი რას აკეთებს? დავწეროთ მაგალითად ამ აკუმულატორს დამატებული item-ი. ეს რეალურად ახლა შეკრებს ამათ აი მასივში რაც არის ამათ ჩამს, მაგრამ აკუმულატორი რა არის? აკუმულატორი არის რაღაცა დასაწყისი. მაგალითად, ვეუბნებით, რომ აი რაღაცა ცვლადი გვაქვს და აი წარმოვიდგინეთ ამ ცვლადს რომ 0 იყოს ეს ცვლადი და 0-ს დამატებული 2, მერე დამატებული 216, მერე დამატებული 11, მერე 5 და ასე შემდეგ. ანუ ესეთი რაღაცა არის. ამ 0-ს კი დეფალტად 0 არის, უბრალოდ ამას შეგვიძლია მივუთითოთ აი ამ ფუნქციის, ანუ ამ შიდა ფუნქციის სრულის შემდეგ მძიმეს დაწერთ და 0. და ეს იქნება. მაგალითად, აქ ახლა რომ დამეწერა 10 სიტყვაზე,
936 ხო არის ამათი ჯამი 10-ით რო დაწყებული იყო ეს აკუმულატორი ხო იქნებოდა 956 და აი 10 რადგანაც მიწერია იქნება 956 ესე იგი დაიწყო 10-ით 10 დამატებული 2 მერე დამატებული 216 მერე 11 და ასე შემდეგ ანუ მარტივი არის ძალიან არაფერი ისეთი არის უბრალოდ აკუმულატორი უნდა იცოდეთ რომ რაღაცა დასაწყისი არის და თქვენ თვითონაც შეგიძლიათ პასტაბურცელი აიღოთ 0-ს დამატებული მაგალითად 2 მერე გააკეთოთ 216 ან შეამციროთ თუ გინდათ და აი მიხვდებით უფრო კარგად დეტალურად როგორ მუშაობს radius-ი საკმაოდ მნიშვნელოვანი მეთოდი არის და ზოგადად მეთოდები შეგიძლიათ ესეთი რაღაცა დასერჩოთ array mdn მაგალითად და array-ზე მოცემული აი გავადიდო array-ზე მოცემული მეთოდები რაც არსებობს აქ შეგიძლიათ გადაახედოთ აი მაგალითად ჩვენ filter-ი გავარჩიეთ findIndex-ი ეს მეთოდები თუ დაგავიწყდებათ ან რაღაცა შეგიძლიათ უბრალოდ მარტივად ნახოთ აი find-ზე რო ნახოთ აქ მაგალითიც არის მოცემული და ბევრი მეთოდი არის ანუ მარტო ეს 10 მეთოდი არ არის მნიშვნელოვანი ბევრი აი მეთოდები არსებობს რომლებიც უფრო გიმარტივებს პროგრამირებას და ზოგადად მუშაობას მასივებთან და ამიტომაც შეგიძლიათ ესენი ზოგზოგიერთები ყველა არა რა თქმა უნდა უბრალოდ გადახედოთ გამოგადგებათ და დაზეპირება ამათი არა აუცილებელი უბრალოდ პრაქტიკიდან გამომდინარე გამახსოვრდება ეს ყველაფერი ну სულ ეს იყო რაზეც მინდოდა საუბარი მადლობა ყურადღებისათვის გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დაელაიქოთ ვიდეო